Կիտեղ ուպրո գամարդիվելուլի ուվիզոր էժիմի շետախվենված խելիս արպիս ախալ սաբաժոզ է մոյեցերա, պիրվելի իվլիսիտան սակարտելուսը դա թուրկետիս մոգալակ է էպ սազգրիս, գադակույթա պասպորտիս գարեշ էպ, իրադոբիս մոծումովե� Սոպո Հոխանաշուլի սավոբրով սմումանպիս, պիրդապիր է թերշի, Սոպո գիսմինտ։ Սարպիս սասազգրո սակոնտրոլո զոնը ուկո գախսնիլի է, ոպիցի ալուրա տանամետրով է ստանդարտամիտ աղջուրույլի, շենոբադ աղջուրույլի, գամշովի պունկտի դղես սակարտոլոս պրեզիդենտմադը դուրկետիս պրեմիեր մինիստմագախսնե� Սարպիս գամշովի պունկտի էրդերտ խոյլազը պրոբլեմ ուր գամշով պունկտադիկլ է բոդա Միխել Սակաշուրիս գան մարդավիտ ախալի ծուլիլեպեպի ինպրաստրուկտորուլի, ծուլիլեպեպի ասավե շինարսովրիլի, ծուլիլեպեպի Da mekargat maksos, Xevandeli Premier Ministris xemzgoyelobit. Sayın Başbakan, bu tarihi günde Türkiye'nin cesur siyasetçisini ve sözün eri olan Sayın Başbakan'ı selamlıyorum. Hoş geldiniz. Memnun oldum, mogesalmot qvelas. Çuen xsnit. Dres. Ակ Սարպշի սոպլիոշի խոյլազ է թանամեդրով է, խոյլազ է սավուկետիսո կադասասուլը պունկց։ Մե մախսոս ձալի են կարգատ Ռեջեպ Թայիպ Էրդոգանիս վիզիտի բատումշի օրիատաս ոտխշի, օրիատաս ոտխշի սակարտո Հավխելա դասաց գիսի իխո ես չյեն ուրդի էտով էպշի։ Թուրկետիս պրեմիեր մինիստի արիս սիտխույս կացի։ Հասաց ամբովս իտ կետտեմա։ Չյեն տկույիտրոմ իկրևոդա էրտոբլիվի այրոպորտի, չյեն գավակետ Ման տխարոմ խելար էրատխել շեղուցքով դա թուրկուլ ինվեստիցի է վիշեմոսը սակարտողոշտ է, նախետ թել սակարտողոշտ իրամդեին թուրկի ինվեստորի շեմովի դա։ Չույն տկիտրով միքրեմ ոդա ձալի են սերիոզուլի կանույթարեպա Թուրկետիս սախեմցիպո։ Սամագալի թու արիսիս, թու ռոգոլ մովախերխա թուրկետմա չամորչել մեորը խարիսխովանի կեղնիդան, կցևա բոլոր ամդենի մեծրիս գամլով աշի, սոպլիոս խելազ է դինամի ուրատ, խելազ է Նախետ ռամխելա պրոգրեսի արիս թուրկետիս միմարդուլ էվիտ։ Նախետ ռամդենի նամեշ է իծոլա թիտեղուլի թուրկի բոկալակից խորեբաշի։ Նախետ ռոգորի ախալի տեկնոլոգիայի մոդիս թուրկետի դան։ Ռամդենից պինասուր լիբերալիզացի աշտը կորուպցի աստապ ձոլաշտը որգանիզեմ ու դանաշահութամ ձոլաշտը։ Համխելա պրոգրեսի իխո թրիանատ կոյկլիսի միջի դա կոյկլիս պոզիցի եպշիմ սոպլիոս մաշտաբիտ։ Դա ես խոյ Մանդքորով ես կավ շեմսախս ռիզեշի։
და მე მართლა მინდა იმიტომ რომ რა თქმა უნდა მისი მებრძოლი ხასიათი მისი ტემპერამენტი მისი ნიჭიერება ძალიან ზუსტად ასახავს იმას რაც არის ასევე ამ აკაურობის ხასიათში რაც არის ძალიან მახლობელი ჩვენი ერისთვის იმ ხალხისთვის რომელიც აქ ცხოვრობს ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ მას ასევე ჩვენიანად თვლით ჩვენ მას ვთვლით არა მხოლოდ უბრალოდ მეგობრად და ადამიანად რომელიც უნდა მიბაძო იმაში თუ რას აკეთებდა თურქეთი არამედ თვლი ასევე რომ ისავე ძალიან ახლო მეგობარი და ნამდვილად ჩვენიანია საქართველოს ყვითითეული მოქალაქისთვის მე ადრე ვლაპარაკობდი და თავიდან მეთქვა მინდა გითხრათ როცა პრეზიდენტი ხდებოდი მაშინ ვამბობდი რომ ჩემი მოდელი ცხოვრებაში ჩემ მისაბაძი მაგალითი იყო მუსტაფა კემალ ატატურკი იმიტომ რომ მან შექმნა არაფრიდან ძალიან დიდი სახელმწიფო მაგრამ მინდა გითხრათ რომ ბოლო წლებში მას შემდეგ რაც გავხდი პრეზიდენტი თუნა იყოს განვითარების მოდელი მისაბაძი და საინტერესო დინამიკა ეს არის თურქეთის დინამიკა ეს არის ის რაც ახწევს უკვე თანამედროვე თურქეთი სრულიად ახალ პირობებში დღევანდელი პრემიერ მინისტრის ხელმძღვანელობით მე მინდა მოგილოცოთ რომ ჩვენ დღეს ვაწერთ ხელშეკრულებას რომლითაც საქართველოს და თურქეთის მოქალაქეები საზღვარს გადაკვეთენ პასპორტების გარეშე როგორც ჩვენ შევთანხმდით ამ ერთი წლის წინ და მე მინდა გითხრათ თავარი ის კი არა ჩვენ უკრავთ დაშ აგერ არის მოსახლეობა აკაურობის ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს აქ და თავარი ტაში მოვიდა იქიდან გუშინ ღამის 4 საათზე მოვედით მე და ნიკა გილაური და რამდენიმე ჩვენი მეგობარი აქ თელი სარფი იყო გამოსული ყველა გვიღიმოდა ყველა ხელს გვიქნევდა და ბოლოს ტაშიც კი დაგვკრეს მე ფიქრობ ტაშის დაკვრას ჩვენ არ ვიმსახურებთ არამედ იმსახურებს ის ხალხი ვინ დღედაღამე მუშაობდა არავის არ ჯეროდა რომ ამას ჩვენ მაისში დავამთავრებდით და მორიგი დაიწყეს ლაპარაკი ეს არის სააკაშვილის მორიგი ფანტაზიები ასეთი რამეები 3-4 თვეში არ შენდება მაგრამ კახა ბაინდურაშვილი თავისი ნერვების დაწვის ხარჯად ჩაუდგა სათავეში ამ შენებლობას აქ იყო ძალიან კარგი სპეციალისტები და ეს ინჟინერული სასწაული იმიტომ რომ არის სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო არქიტექტორის იურგენ მაიერის გაკეთებული ბერლინელი არქიტექტორია რომელიც ქართველი გახდა პრაქტიკულად იმიტომ ძირითად შენობები საქართველოში განხორციელებული მოახერხეს ამ მართლაც საოცარი პუნქტის გახსნა გადაკვეთა პასპორტების გარეშე ნიშნავს რომ ხალხისთვის ცხოვრება გაადვილდება მანქანებიდან აღარ გადმოვა მძღოლები მანქანიდან გადმოყო პასპორტს და ავტომატურად გაგატარებენ როგორც ეს არის შვეიცარია საფრანგეთ შორის როგორც ეს არის ბევრ სხვა საზღვრებს შორის ისევე როგორც ჩვენ გაქვს აეროპორტი როგორც არის საფრანგეთსა და შვეიცარიას შორის ესე თქვენი დამსახურება და საერთოდ ეს ურთიერთობა თავისუფალი ვაჭრობის პირობებში პასპორტების ვიზების გარეშე მოგზაურობის პირობებში ეს არის მაგალითი როგორი უნდა იყოს ცივილიზებულ სახელმწიფო შორის ორ დიდ ევროპულ სახელმწიფო შორის ურთიერთობა ორ დიდ ევროპელ ერთსა შორის ურთიერთობა როგორი უნდა იყოს ურთიერთობა ძალიან რთული წარსულიდან მომდინარე და ნათელი მომავლის საკეთილ დღეოთ ეს საზღვარი არ იყო საზღვარი ეს იყო ჩაკეტილი ნატო საბჭოთა კავშირის საზღვარი ეს იყო ადგილი სადაც მე ისე გავიზარდე რომ აქ არავის არ მოუშვივართ არასოდეს იმიტომ რომ აქ შემოსასვლელად ჭირდებოდა ცალკე მრავალთვიანი პროცედურის გავლა ჩვენ გვეგონა რომ იქითხარეს უბრალოდ ჩვენ გვეუბნებოდნენ რომ იქითხარეს ცხოვრობენ საშიში ხალხი ჩვენ გვეგონა და ხვდებოდით რომ იქითხარეს ძალიან ძალიან კარგი ხალხი უცნობი გაუგებარი მაგრამ ძალი ხვდებოდით რომ გვატყუებდნენ მაგრამ მინდა გითხრათ როცა ეს საზღვარი გაიხსნა ჩვენ ყველაზე უფრო თამამ მოლოდისაც კი აღემატება ისეთ საინტერესო ხალხი შეგვხვდა ისეთი საინტერესო ძმები ვიპოვეთ და დები ისევ საზღვრის მეორე მხარეს იმდენად საინტერესო წავიდა განვითარება მე მინდა ბატონო პრემიერ მინისტრო მოგილოცოთ დღევანდელი დღე გითხრათ რომ გისურვოთ წარმატება თქვენ დიდ აღმშენებლობაში იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის საწინდარი ძლიერი თურქეთი ასევე პოზიტიური როლი თავის სამეზობლოში ასევე საწინდარია მისი ძლიერი მეზობლების წარმატების ხალხთა შორის მეგობრობის და თანამშრომლობის საუკეთესო მოდელების შექმნის რომელიც სამაგალითო არა მხოლოდ ამ რეგიონისთვის არამედ მთელი ევროპისთვის და მთლიანად მსოფლიოსთვის
Mikhail Saakashvili şemdeg ukve ak territoriaze shekrebilebs da spetsialurat moztumrebs sitqit mimarta Turketis premier ministra Recep Tayyip Erdoğan'a Recep Tayyip Erdoğan'is ganmartabit akhali proyektis am akhali gamshobe punktis gaxsna mishnolovani ara mkholot mokhalakeebistvis komfortuli da strafis servisis shetavazebis kutqit aramet es khel sheutqobs sakartvelo Turket shoris ekonomikuri urtiertobis kide upro metad gaghrmavebas dges Turketis premier ministrma asave uratqeba gaamakhvela sakartvelo Turket shoris mimdinare პროექტებსაც რომელიც ორივე მხარე ერთობლივად უკვე დიდი ხანია მუშაობს და ასევე ისაუბრა სამომავლოდ განსახორციელებელ გეგმებზეც. Önemli geçiş noktası bir durum oldu. Onu hemen burada arz edeyim. Şu anda tabii 30'u aşkın Gürcistanlı çok daha iyi bir konumda, artarak devam ediyor. %90'ı bu kapıdan yapılıyor. Sayı olarak iyi. Tabii ön katılımcılar. İki ülke Türkiye'deki bir diğer insani köprüyü oluşturuyor. 2010'u vereyim ben öncelikle. Patricemulo prezidento zirpaso megobaro patricemulo stumrebo batonebo da kalbatonebo amnishnolovan dges mteli gulita da sulit mogesalmebit dges chven khsnit sarpis sasazro gamshobi punktis akhalshenobas da vimedoneb rom orive kveqanas moutas sakmao ditsargebels 4 tsilis sin 2007 tsilis 5 marts chven gavxsenit akhali modernizebuli shenoba turketis mkhares mikhail saakashultan ertat akhlaqi khsnit sakartvelos mkhares mdebare sasazro punktis akhalshenobas amishemdeg pasportis gareshe chovlebrevi piradobis moztmobit თავისუფალი იქნება მიმოსვლა ამ სასაზღვრო პუნქტის გავლით. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი სისტემა მსოფლიოში საკმაოდ იშვიათია. 2007 წელს 240 მილიონი იყო საგარეო ვაჭრობა, 2010 წელს კი მილიარდ დოლარს გადასცა საგარეო ვაჭრობა ორ ქვეყანას შორის. გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში ვიმყოფებით და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთ სასაზღვრო გამშვე პუნქტებს საგარეო ვაჭრობისთვის. სარფში და ვალეში ორი პუნქტია. 2011 წელს კი ჩვენ უნდა ჩავუყაროთ საფუძველი ელდერ ალთაშის პუნქტს და ეს რაოდენობა სამამდე გაიზრდება. Biz Türkiye tarafı burada genişçe bir alan Türkiye tarafından Sarpis Sasazgro punkti qualaze mnishnolovani tsartilia 90% sakhmeleto vaqrobis am punktis meshobit khortsildeba 2009 tsel Sarpis modernizatsia daviqet da gaixsna Turketis mkhare dges ki Sakartvelos mkhareze ixsneba chven sakmot magali kharisis momsakhurebas gauzevt chveni kveqnes mokhalakeebs Sakartvelos 30-amde mokhalake mushaobs ak chventa 300 da 119 mokhalakea dasakhmebuli mnishnolovani ak arikos aranaeri shepherkheba transportis da mokhalakeebis gasvis dros da rogorc baton prezidentan tsotaknis invisa უბრალოდ თურქეთში ცოტა ვიწრო გასასვლელია და ჩვენს ტერიტორიაზე მთის ჩამოჭრის შედეგად ჩვენს გამსვლელ კარს მოვარგებთ გასასვლელებს. მოდერნიზაცია არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ კონდეს საერთო გამშვები პუნქტი, სადაც ერთი ფანჯრის პრინციპი მომკვდება. შემცირდება დრო საზღვრის გადაკვეთის პერიოდში. ჩვენ ასევე ირანთან და სირიასთან გვაქვს ერთი ფანჯრის პრინციპით მომკვდი სისტემა. ამ საკითხზე საქართველოსთან უკვე 2 წელი თანამშრომლობთ. 2010 წლის ოქტომბერში სტამბოლში ჩვენმა მინისტრებმა მოაწერეს ხელი ამ ხელშეკრულებას, როცა ჩვენ შინაგან საქმეთა მინისტრები მოაწერენ ხელს საპასპორტო ხელშეკრულებას, ჩვენ უკვე გვექნება ამის გამოცდის საშუალება. როცა 1991 წელს დაიშალა საბჭოთა კავშირი, თურქეთი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და გვერდზე ედგა თქვენს ქვეყანას. ჩვენ მხოლოდ მეზობლები არ ვართ. თურქეთი არის სანდო მეგობარი საქართველოსთვის. საქართველო კი თურქეთისთვის ყველაზე სანდო პარტნიორია კავკასიაში. 90-დღიანი უვიზო სასაზღვრო გადაკვეთის საშუალება აქვს ორივე ქვეყნის მოქალაქეებს. სოფლიოში კი ასეთი მაგალითი ძალიან ცოტაა. ანკარა-ბათუმის მიმოსვლაც გაიხსნება და მინდა ეს მოვლენაც მოგილოცოთ. საქართველოს პირველი სავაჭრო პარტნიორი თურქეთია და მესამე ადგილზე ვიმყოფებით ინვესტიციების სფეროში. ეს ინვესტიციები იზრდება ყოველდღიურად. ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენი, ყარსის-სარკინი გზო მიმოსვლა და მაგისტრალური გასადენების პროექტი. ყველა პროექტი სტრატეგიულია, საკმაოდ დიდი ხიდია საქართველოს თურქეთისთვის. თურქეთი და საქართველო სტრატეგიული პარტნიორები არიან. ჩვენი ურთიერთობები ამ რეგიონში განვითარების და მშვიდობის საწინდარია. ყველაფერს გავაკეთებთ ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. ეს იქნება პოლიტიკური, კულტურული თუ ეკონომიკური ურთიერთობები. ყველას დიდ მადლობას ვუხდი, ვინც ამ პროექტზე მუშაობდა. Sarpis sasazgro kontrolis zonis ofitsialurat gaxsnis shemdeg ak kheli moetsora shetankhmebas romlis mikhedvitats sakartvelos da turketis mokhalakeebs shesazgrebloba eknebas ukve sazgvari gadakveton pasportis naslat mat gamoiqenon sazgvis gadakvetisas kholot piradobis motsmobebi pirvelebi vints am servitis servisit isargebres iqo sakartvelos prezidenti da turketis premier ministri dghemandel ghonizdiebas uamravis stumari estreboda ak imqopebodnen aramkholot sakartvelos ofitsialuri pirebi aramkholot turketis
ქვეყნის ოფიციალური დელეგაციის წარმომადგენლები აქიყვნენ ასევე სტუმრის ტრანგში სხვადასხვა ქვეყნიდან სპეციალურად მოწვეული სტუმრების. მათ პირველი შეფასებები გააკეთეს დღევანდელ ოფიციალურ გახსნასთან დაკავშირებით და ამ ახალ სერვისთან დაკავშირებით და განაცხადეს, რომ ეს ახალი შეთავაზება პირველ რიგში მისი უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ორიენტირებულია მომხმარებლებისთვის კომფორტის შექმნაზე. Ჩვენ აქ ქართველი კოლეგების მოწვევით ვიმყოფებით. არსებობდა შეთანხმება საქართველოსა და უკრაინის საბაჟო ადმინისტრაციების ხელმძღვანელებს შორის იმის შესახებ, რომ ჩვენ ჩამოვიდოდით აღნიშნული სასაზღვრო გამშვები პუნქტის გახსნაზე. მინდა გითხრათ, რომ მართლაც თანამედროვე შენობაა. იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ საკუთარი თვალით ვნახეთ, იგი ევროპულ და მსოფლიო სტანდარტებს სრულად შეესაბამება. აქ დაცულია ყველა ის პირობა, რაც საზღვრის გადაკვეთისთვის აუცილებელი, როგორც მგზავრებისთვის, ასევე სატვირთო გადაზიდვებისთვის. სასაზღვრო გამშვები პუნქტი აღჭურვილია თანამედროვე ტექნიკით, რაც თავის მხრივ ბარგის სკანირებას მნიშვნელოვნად გააიოლებს. აღნიშნული ინფრასტრუქტურა გვაძლევს საშუალებას, რომ ნაცვლად არსებული, მაგალითად 12 საათის განმავლობაში შესაძლებელი იყო 200 მანქანის მომსახურება, ეხლა იქნება შესაძლებელი 500 მანქანის მომსახურება. წუთში, მაგალითად უახლო ბოლო პერიოდში შესაძლებელი იყო მხოლოდ 4-5 ადამიანის მომსახურება, ეხლა წუთში 22 ადამიანის მომსახურება იქნება შესაძლებელი. ვფიქრობთ, რომ ეს არის სწორედ რეფორმების შედეგი, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. ახალი სასაზღვრო პუნქტი უკვე ოფიციალურად გახსნილია დღეიდან, როგორც საქართველოს, ასევე თურქეთსა და სხვა ქვეყნის მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ, რომ თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სერვისით ისარგებლან. დიდი მადლობა სოფო სოფოხანაშვილის საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში სარფიდან. სარფის ახალი საბაჟოს გახსნაზე რეჯეფ თაიფ ერდოღანი და მიხეილ სააკაშვილი ერთმანეთს პირისპირ იუსტიციის ახლად გახსნილ სახლში შეხვდნენ. მოლაპარაკებებზე ორი ქვეყნის ლიდერებმა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს. შეხვედრა 40 წუთს გაგრძელდა. თურქეთის პრემიერ-მინისტრი ბათუმში ანკარიდან თვითმფრინავით ჩამოფინდა. მაღალი რანგის სტუმარ საქართველოს პრეზიდენტი და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ბათუმის აეროპორტში დახვდნენ. სწორედ დღეიდან ანკარასა და ბათუმს შორის პირდაპირი ავიარეისები შესრულდება. თურქეთის პრემიერი ბათუმში ანკარა-ბათუმის რეისით ჩაფრინდა. სწორედ დღეიდან დაინიშნა ამ მიმართულების პირველი ფრენაც. თურქეთის პრემიერს აეროპორტში საქართველოს პირველი პირი და მთავრობის წევრები დახვდნენ. პრეზიდენტსა და პრემიერს შორის პირველი აუდიენცია აეროპორტშივე შედგა. ყველა რეისი არის დატვირთული. ფრენების დამატება კი თურქული მხარის ინიციატივა იყო. სრულად დატვირთულია რეისები თბილისიდან, არის ყოველდღიური ფრენა სტამბოლიდან. ახლა კი იქნება კვირაში ორჯერადი ფრენა ანკარადან. ბათუმი უნდა გახდეს თურქეთის გარეთ ცხოვრები თურქებისთვის დანიშნულების მთავარი ადგილი, ვინაიდან ისინი აქ თავს გრძნობენ შინაურ ატმოსფეროში და ასევე იციან, რომ თქვენს მოგწონთ აქაურობა. ანკარა-ბათუმის რეისი კიდევ ერთი მიმართულებაა, რომელსაც ბათუმის აეროპორტი მოემსახურება. რეისით ისარგებლებენ საქართველოს მოსაზღვრე თურქეთის რეგიონებიდანაც. ანკარა-ბათუმის მიმართულებით ფრენა 8 ივნისიდან რეგულარულად შესრულდება. სწორედ ამ შეთანხმების გასაფორმებლად რეჯეფ ტაიფ ერდოღანის დელეგაციას თურქული ავიახაზების გენერალური დირექტორიც ახლავს. სტამბოლის შემდეგ ბათუმში უკვე მეორე რეგულარული ავიარეისი დაინიშნა. ეს რეისები შესრულდება არა სეზონურად, არამედ მთელი წლის განმავლობაში. რეისის დამატება მოსახლეობის მოთხოვნამ გამოიწვია და მისი მომსახურება ასევე ხელმისაწვდომი იქნება. კარგად მახსოვს, იგივე 2007 წელი ყველა ოცნებობდით, რომ საერთოდ აეროპორტი ქონოდა. აეროპორტი გვაქვს. მაშინ ოცნება იყო, რომ მაინც ერთი რეისი შესრულებულიყო უცხოეთში და მართლა Turkish Airlines-მა, თურქეთის ავიახაზებმა გააკეთა სამჯერ კვირაში და დღეს უკვე ყოველდღიური რეისია თურქეთის სტამბოლის მიმართულებით და მართლაც მეორე მიმართულება, რომელიც ანკარაა, აი ეს არ არის მარტო ანკარა, ეს ანკარის მეშვეობით შეიძლება სხვადასხვა ქალაქებში და სხვადასხვა ქვეყნებში იმოძრაოს მგზავრებმა და მის ეს საშუალება, რაც შეიძლება მეტი ხალხი ჩამოვიდეს ჩვენს ქალაქში. აეროპორტის შემდეგ მოლაპარაკებების შემდგომი ადგილი ბათუმში 26 მაისს გახსნილი იუსტიციის სახლი იყო. მიხეილ სააკაშვილმა და რეჯეფ ტაიფ ერდოღანმა 40-წუთიანი პირისპირი შეხვედრა გამართეს. საუბარი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებასა და სარფის ახალი საბაჟო გამშვები პუნქტის გახსნას შეეხო. თურქეთის პრემიერმა შეხვედრა დღეს მთავრობის წევრებთანაც გამართა. Bitmediği takdirde sağ olun, teşekkür ederim, sağ olun.